აქეთ, ესე იგი დაჯილდოების ცერემონიალისკენ. ხო დაიწყო. კი. რას გვეკაიფებიან, იცი რა? გავაჩეროთ ავტომობილები თუ შეიძლება და დავაჯილდოოთ ის ადამიანები, ვინც დღეს ესე იგი ღირსეულად აიღეს თავიანთი პრიზები და ჯილდოები. დიდი მადლობა. გადმოვიტანოთ ყურადღება აქეთ, მზერაც აქეთ გადმოვიტანოთ, ეს მანქანები მაინც იდგმენ, არც არ წავლენ და პირველი ვაჯილდოებთ კლასს front wheel drive წინა წამყვანი, ასე ვთქვათ და მესამე ადგილის მფლობელი მოვიხმოთ პედესტალზე ეს არის ზურაბ გაჩეჩილაძე, ზესტაფონის, რომელიც არის კომპანია Lion Motors-ის სპორტსმენი და მიულოცოთ მას დამსახურებული მესამე ადგილი. პრიზს გადასცემს მას Lion Motors-ის პრეზიდენტი ბატონი რატი თავად და ესე იგი სიგელთან ერთად მას გადაეცემა ფულადი პრიზი 100 ლარის ოდენობით და მომავალში წარმატებებს გისურვებთ ჩემო მეგობარო. მეორე ადგილი ეს არის ზურაბ თავგარელია. ზურაბ თაგვარელია, ბოდიში. კი, აგეგრძელები. ზურაბ თაგვარელიას, რომელიც ზურაბი ზესტაფონელია მგონი, ხო? კი. გილოცავ ჩემო ძმაო. ესე იგი, სამივე ზესტაფონელი ხარ. და მასაც გადაეცემა, რა თქმა უნდა, დიპლომი ზესტაფონის ავტომოყვარულთა კლუბისგან, რომელიც დღევანდელი შეჯიბრის ორგანიზატორი იყო და ფულადი პრიზი 200 ლარის ოდენობით. და პირველი ადგილი, ჩემო მეგობრებო, კლასში front wheel drive ბესიკ კაპანაძე, რომელმაც დამსახურებულად, რომელიც ასევე გახლავთ კომპანია Lion Motors-ის სპორტსმენი, აიღო პირველი ადგილი და მას ვულოცავთ, ესე იგი, ამ შესანიშნავ გამარჯვებას. სამი ზესტაფონელი ესე ამაყად დგას, დანარჩენები აქედან მუყურებთ დანარჩენი ზესტაფონელები და ესე იგი ვულოცავთ ყველას მას, მასაც გადაეცემა, რა თქმა უნდა. ბრავო! გადაეცემა პრიზი, გადაეცემა თასი, როგორც პირველი ადგილის მფლობელს, დიპლომი და ასევე, რა თქმა უნდა, ფულადი პრიზი 300 ლარის ოდენობით. და ეს შამპანური თქვენ გეკუთვნით, ჩემო მეგობრებო, რომელიც შეგიძლიათ გახსნათ ერთმანეთი გატიტოთ. შენი კამერა მიკავია ბიჭო. შამპანურის გარეშე, რა თქმა უნდა, ვერც ერთი გამარჯვება ვერ აღინიშნება და ჩემო მეგობრებო, ყველა სამივე გამარჯვებულს ერთმანეთი გატუტე. არა, ნუ ეხლა დაინდეთ ერთმანეთი, რა. აღორს, აღორს. გილოცავთ მეგობრებო ყველას დამსახურებულ მესამე, მეორე და პირველ ადგილს. წარმატებებს გისურვებთ მომავალ შეჯიბრებებშიც და აბა ჩვენი. გადავდივართ შემდეგ კლასზე. შემდეგი კლასი, ჩემო მეგობრებო, ეს არის უკანა წამყვანი. ეს გვინდა გადავიღოთ? უკანა წამყვანი. ურო! და შემდეგი კლასი ეს არის, როგორც ვიხარეთ, უკანა წამყვანი და მესამე ადგილის მფლობელი.